Ძირფასო მეგობრებო, ტეროს უთხერის ჩემი გვერდი პირადი კონსულტაციები გასცენ და ნახოთ თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება. შესაძლებელია სტაბილური ურთიერთობა არის აქ, ან რაღაც შეიძლება ამ წუთში არ არის ძალიან დიდი აქტივობა, მაგრამ მაინც ესე ვთქვათ, ვერ ვიტყვი რომ თლად დაშორებულები და ესეთ ვარიანტში ხართ. თუმცა ადამიანებს მე როგორ შევატყვე, აქ თქვენ ურთიერთობად მობილურით კონტაქტს, ინტერნეტით კონტაქტს, თუნდაც კვირაში ერთხელ, ორჯერ, თვეში ერთხელ შეხმიანებას კონტაქტში არ თვლით, ეს კონტაქტში ითვლება უკვე. პასიური, რა თქმა უნდა, არა აქტიური, მაგრამ ეს კონტაქტებში ითვლება, რომ იცოდეთ, ეს არ ნიშნავს, რომ დაბლოკილი და გასული ურთიერთობიდან არ ნიშნავს. კარგით, ვნახოთ, რას გრძნობს ადამიანი თქვენთან მიმართებაში, ვისთანაც რეზონი და მათთვის არის ეს გაშლა. ცოტა გულის ტკივილი, რა თქმა უნდა, არის აქ, თუმცა ნახეთ, სულიერი კმაყოფილებაც არის, გულის ტკივილიც არის და სიყვარულიც არის, ყველაფერი ჭირს ამას ახლა ამ წუთში, მე ასე გეტყოდით. ყველაფერი ერთდროულად არის. საუბარი აუცილებლად გექნება, უფრო მეტად ცეცდება რაღაც განახლება თითქოს ურთიერთობის. კი ბატონო, ეცდება ურთიერთობის განახლებას ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში, თანაც აუცილებლად აქ პირდაპირ საუბარი, კომუნიკაცია, კონტაქტზე გამოსვლა არის, თუმცა ვერ ვიტყვი რომ აქ შეიძლება სხვა ქალბატონი ან ორ ქალბატონზე ერთდროულად მე ფიქსირდებოდეს, არ არის გამორიცხული ცოლიანიც იყოს, ან საცოლედ ვიღაც ყავდეს შერჩეული. ვერ ვიტყვი, ვერ დავკონკრეტდები ამ ეტაპზე, რომ ეს საცოლე მანდამაინც თქვენ ახართ, ხო? აქ რაღაც ესეთი ვარიანტიც ფიქსირდება, თუმცა იმდენად ცვალებადი არის ამ ადამიანის ხასიათი, ეს შეიძლება ამ ეტაპზე არის, ესე ფიქრობს და რაღაც განიხილავს, მაგრამ სინამდვილეში დედად არც არაფერი გადაწყვეტოს ამ ქალთან დაკავშირებით. კი ბატონო. იმიტომ რომ ეს ხმისი ხასიათიდან გამომდინარე მიფიქსირდება. კარგი, თქვენთან მიმართებაში რას გრძნობს? ძალიან ბევრი რაღაც მაქვს სათქმელი, აქ უთქმელი ტკივილი არის ჩემკარგება, აქ მაგით არის, იცოდეთ, უეჭველი 100%-იან თქვენი ურთიერთობა დაშლილი და ეს კონფლიქტიც მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს იაზრებს ეს ადამიანი ხვდება. თქვენც ხვდებით. ან რაღაც არის, თუ მაგი არ არის, შეიძლება იყოს ძალიან ბევრი საიდუმლო დაფარული ინფორმაციები. ის გამოც, მაგრამ მაინც მგონია, რომ აქ კი ასე არის. რაც შეეხება თქვენთან მიმართებაში ბევრი უთქმელი ინფორმაციას, იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანს უნდა რაღაც რომ გითხრათ, გაგიმხილოთ, აწუხებთ რაღაც, შეიძლება ზუსტად ის საიდუმლო ის დაფარული რაღაც არის ტკივილი, რისი გამხელაც სურს და უნდა რომ გითხრათ თქვენ. კარგი, თუ გეტყვით ამ ყველაფერს. ცოტა უჭირს, იმიტომ რომ ეს არ არის გამორიცხული, კი ბატონო, ქალბატონს უკავშირდებოდეს და რაღაც გარკვეულ პასუხისმგებლობაზე არის აქ საუბარი. დღეს მე არაფერი აღარ მიკვირს უკვე, იმიტომ რომ თუ მამაკაცი მით უმეტეს მის გვერდით ქალი ვერ დაინახენ კი არა, სახლში უვარდებიან პირდაპირ გეუბნებით, შვილის ტოლა. უბრალოდ აი მეზობელი, მეგობრის, მეგობარი. ხო, ჩემთანაც ბევრჯერ ყოფილა ეს შემთხვევა, რომ აი
დედა მეგობრობს მამაკაცთან და შვილმა დაინახა ეს მამაკაცი და აღარ აინტერესებს არაფერი ჩვეულებრივად ან თანამშრომელია, ცოლი ყავს, შვილი ყავს, ვინ არის, რა არის, არაფერი არ ინტერესებს, ხო? ძალიან ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ გადადიან იერიში და თანაც თქვენ წარმოედგინეთ ჯადუებით პირდაპირ. არ მოგწონ ვარ მე რა. დღეს არ მოგწონ ვარ, აი გაგიკეთებ რაღაცას, დედას კიტირებსიო. ხვალ მაინც ჩემი იქნები. ესეთი დამოკიდებულება არის. და მით უმეტეს ეხლა თუ ვიღაცამ უცოლოდ ან უქალოდ კაცი დაინახა, თქვენ ფიქრობთ რომ ეს მამაკაცებიც ბევრი მისმენთ და ვიცი რომ ამის დაჯერება, გააზრება გიჭირთ, მაგრამ რა გავაკეთო, მე ამ საქმეში ვარ და ზუსტად ვიცი და ბევრი პრაქტიკა მქონია და ვხედავ კიდევ რა მდგომარეობა არის. ჯერ ისედაც ჩანს და მე კიდევ რომ აქ არის და ახლა ზუსტად რაღაცა ასეთიც დამიფიქსირდა მე აქ. ასე რომ რაღაც ასეთი დაფარულზე არის, აქ საუბარი უბრალოდ ამ ადამიანს უჭირს უმძიმს იმის გამო, რომ შეიძლება ვიღაცამ ზუსტად ესე რაღაც პასუხისმგებლობა შეატენა, შეაკვეხა უკაცრავად ამ საკითხებისთვის. ხო? მაგრამ აშკარად ასე არის. კარგი, თქვენთან მიმართებაში რას იზამთ? მაგრამ საქმე იმაშია, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც ცდილობს ეს ადამიანი, რომ დაარეგულიროს. საქმე იმაშია, რომ გონზე თუ მოდის ადამიანი და ამასაც ცნობიერებს, რომ მაგია ან რაღაც დაფარული ან არასწორი არის, ზოგადად რაღაც აი შეცდომა დაუშვა თუნდაც ადამიანმა, ხო? მერე ხშირად არის, რომ ადამიანი გონს მოეგება, რაღაც ესეთი მიფიქსირდება აქ. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი არჩევნის წინაშე დგება, აყენებს ზოგადად საკითხ საქმეს. ეს თქვენთან მოდის კი ბატონო საუბარიც გექნებათ ახალ ურთიერთობაზე. გაგიკვირდებათ როგორ იყო, ვიცი რა, სასწაული ხდება ჩემ თავს ესე იტყვით. ასეთი შეგრძნება ყოველ შემთხვევაში გექნებათ. ამ ადამიანს თქვენი დაკარგვა არ უნდა, თქვენი ფასი ყოველ შემთხვევაში ამან იცის. კარგი, რას იმგზა მე ეს ყველაფერი რა შედეგს მოიტანს. თუმცა იც თავიდან ურთიერთობის დაწყება. თუმცა იცოდეთ, რომ აქ ყოველთვის იქნება ვიღაცა მესამე გარეშე. მე არ ვამბობ, რომ მანდა მაინც ცოლია ეს. ვიღაცა აქ იქნება უეჭველი. ისევ ერევა. მაგრამ თქვენ უნდა იყოთ იმდენად მობილიზებული, ნახეთ, ყველაფერს უნდა შეძლოთ და გაუმკლავდეთ, მოდი ასე გეტყვით. აქ ურთიერთობის თავიდან დაწყება ფიქსირდება, არ არის გამორიცხული ერთმანეთის თავიდან გაცნობა. ძალიან უცნაურად ჭირს, ხო? კი, აქ ერთმანეთის თავიდან გაცნობა არის თითქოს რაღაცას თავიდან იწყებთ. მე გაგრძელდება რა თქმა უნდა, იმიტომ არჩევანი თქვენზე აქვს. იცით რა არის? ერევიან, მე ვერ ვიტყვი, რომ აქ არ მოგიწევთ თქვენ ესე მოვიდეს და ვიღაცამ შეგარგოთ. ეს მესამე ვიღაცა გარეშე მე არ ვამბობ, ან დედამთილი, ან მანდა მაინც აწულ, ესე გამლელი ქალი ვიღაცა, ხო? არ გარგებთ თითქოს, ხო? მთლად ესე შეგარგოთ თქო, ესე არ არის, მაგრამ ამას არ უნდა მიაქციოთ ყურადღება, მოკლედ. იმდენად მე ვფიქრობ, თავდაჯერებული უნდა იყოთ და იმდენად ალბათ ენდოთ კიდეც ერთმანეთს, ხო, რაც ძალიან რთული არის. სხვადასხვა ვერ იაზრებთ, მაგრამ მე ასე გეტყოდით, ბევრი ურთიერთობა აქ დასრულდება, გადაწყვეტილია ზემოთ. დასრულდება ძალიან კარგად. თქვენ შეიძლება კი არა, ჯერ ამას ვერ იაზრებთ. თქვენ. მაგრამ ეს ურთიერთობა გადაწყვეტილი არის, მე ასე გეტყოდით. მოდი ბევრი არკანები ამოვიღე და ბოლო სიტყვას ვეტყოდი. ეს ადამიანი როგორ არის, იცით, თითქოს გონზე არის მოსული. ყოველ შემთხვევაში ძალიან მალე უნდა გამოვიდეს კონტაქტი, ძალიან მალე თქვენთან. ბევრი არ აგვიანდება.
ესე იგი ერთდროულად პირდაპირ სხვა ქალიცა. კაი, მანახე სხვასთან აპირებს ეს ურთიერთობის დალაგებას, ესე თავდაჯერებული ხარ თქვენთან. აქ მე ასე გეტყოდით, აქ ვიღაცა ჭორაობას იწყებს ამ ადამიანზე, ვიღაცა ქალი მოახებს აქ პირს ამ ადამიანზე. ეს არის ადამიანი, ისეთი ვიღაცა შემოდის ამ ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ყველაფერს აი რომ საუბრობს. არიან ესეთი ქალებიც, აი დაიწყებენ ჭორო, თვითონ აგდებენ ჭორს და მერე უკვე მოდი და დამიცავი ამ ჭორიდან, მიუბრუნდებიან მამაკაცებს, ხო ესეთებიც არსებობს. ნუ ეხლა იმედია ქალბატონები ამ ინფორმაციას ეს არ მომაფიქრდაო და არ გამოიყენებთ. კარგით, ნახოთ მესამესთან ეს რასიზმს. არა, ნახეთ როგორი რაღაც არის რაღაც თქვენ მოყვებათ ეს მესამე. მე ასე ვიტყოდი, თქვენთან რო შემოდის ეს ადამიანი ურთიერთობაში ან აქტიური რო ხდება, ჩნდება მესამეც. ეს უფრო არის. ვიდრე მამასთან არ არის სინამდვილეში ეს ქალბატონები, ესე აქტიური. იცით რა არის? თქვენზე მე ვიტყოდი, რომ დიაგნოსტიკა ხომ არ გაქვთ გასავლელი. რატო ეხლა გეტყვით? აი რაღაც არის ხელის შემშლელი ისეთი, აი თქვენ რო შეგეწინაღმ, თქვენთან რომ არ გაიხსნას ბედი. ესეთი რაღაცა მიფიქსირდება მე აქ. აი თქვენთან გააქტიურდება და მომენტალურად საღაციდან არსაიდან გამოხდება ვიღაცა ქალბატონი. ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ჩაგეშალოთ, ესე იგი, ურთიერთობა და არ იმას ქნას, არ განვითარდეს. თქვენ შორდებით, ქალბატონებიც ქრება მამაკაციდან, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. ასე მიფიქსირდება ხლა მე აქ რაც გადავამოწმე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობა საუბარი თავიდან დაწყება, თითქოს როგორც თქვი, ეს ყველაფერი ერთმანეთის თავიდან გაცნობა, ძალიან დიდი ცვლილებები ერთმანეთთან მიმართებაში ნამდვილად იქნება. ბევრთან სექსუალური ურთიერთობაც მივა აქ საქმე. კი, მაგამდეც მიდის უბრალოდ, აი ეს ქალბატონები გაიკეთეთ იცით დიაგნოსტიკა. თუ ესეთი რაღაცა გაქვთ შემჩნეული, მაშინ გამოდის რაღაცებს სჭირდება მოწესრიგება, გასუფთავება, დალაგება. რომ იცოდეთ. დღეისთვის სულ ეს იყო. იმედია გამოგადგებათ ეს ინფორმაცია და გეშვიდობებით დროებით.